Mogeselme bitșeam megobrebo, taros arhis tumrebo, taros arhis gamum zerebo. Ce nu vopă bit taros arhse, dat când tu ești leba, clasicuri taro, taro rider veitis taro, triuli taro, da, ce ule privi clasicuri taro, orivi aris los carabeos gamucema. Anu saubrobt ehla ჩვენ ჩვენ saubrobt რომელ სფეროში გაგიმართლებთ? Სამომავლოდ ვნახოთ აბა, რომელ სფეროში? Პირადი ურთიერთობა, კარიერა, ჯანმრთელობა, თქვენი ჩანაფიქრი, შეყვარებულთან, კიდევ გამგზავრება ვისაც უნდა დედობა და შვილის სკოლა. Მოდით ვნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, რომელ სფეროში გაგიმართლებთ? Პირადი ურთიერთობა დავიწყოთ. Samomavlot, momavalshi, piradi urtiertoba, ramdena chans gamartleba. Erti, ori, sari. Esari piradi urtiertoba, shemdek. Shemdek kariera. Samomavlo informația. Rashi gagimartlebt, romel sferoshi gagimartlebt. Piradi urtiertoba, kariera. Kariera. Visat shvili skola unda. Anu es upro jamrtelobashi movaktsiot. Jamrtelobashi. Gamartleba. Jamrteloba. Ჯანმრთელობაში ვიგულისხმებ აგრეთვე შვილის სკოლასაც, ვინც ელოდება დიდი ხანის შვილს და ნუ რაღაც მიზეზების გამო არ ეძლევა მას შვილი და ვნახოთ აბა სამომავლოდ შვილის სკოლის პერსპექტივა. Კიდევ თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ მომავალში, გამართლება როგორ ჩანს აბა, ვნახოთ. Ai ase. Ese igi, piradi urtiertoba, kariera biznesi finansebi, jamrteloba, sadats agretve aris shvili skolats, visats unda shvili skola, da bolos tkveni chanapikri, rasas tkven gegmavt samomavlot, perspektivebi tkveni, vnakhot. Darchit videos bolomde, sheileba tkventvis igos es informatsia, sheileba tkven gamogadgit, sheileba tkven zagadget es informatsia da mere gagaxsendebat ai es chveni dghevandeli sajaro gashla, ai es informatsia da itqvit rom ai es informatsia dghes chemze rezonirda. Vnakhot. Piradi urtiertoba, perspektivebi, samomavlo gamartleba. Samomavlo gamartleba. Ai acțiuni să se situația, tkven da tkveni meore nahevari vinc ikneba, ghtis parveloba, ghtis shetsevna, svatashoris ai ak gamochnda pekhmdzimoba, ak gamochnda shvili skola, gamravleba. Ar ari gamorutskhuli ro juris erats iqos. Moklet ai eseti argani amovida, ese igi pirat urtiertobashi gamochda ai eseti informatsia. Tkven da tkveni meore nahevari da samqaros tanadgoma, sheileba juristerats iqos. Juristerats da agretve pekhmdzimobats. Es rat sheekheba pirat urtiertobas. Modit pirat urtiertobastan dakavshirebit mrgval tarosat shevekitkhebi. Ramdenat akhlos aris es movlena tkventan mimartebashi. Ramdenat ახლოს არის აი ეს მოვლენა დაოჯახების, გამრავლების, აი ეს მოვლენა ამდენად ახლოს არის თქვენთან მიმართებაში. Ნახოთ. Ამდენად ახლოს არის თქვენთან მიმართებაში. Ამაზე უკვე არის საუბარი, თქვენ უკვე იცნობთ ამ ადამიანს. Უკვე იცნობთ ამ ადამიანს, თქვენ გეგმავთ დაოჯახებას, აი ნახეთ. Ai, am avut aspirația.
ამოვიდა ეს პიროვნება შესანიშნავი, შესანიშნავი პიროვნება, შესანიშნავი მეუღლე იქნება ეს ადამიანი, შესანიშნავი მამა იქნება ეს ადამიანი. აი ასეთი გამოჩნდა თქვენი პირადი საკითხები, სამომავლო, სამომავლოდ. Შემდეგ ახლა გადავიდეთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Ნახოთ. Როგორ ხედავ სამომავლო პროგნოზს? Კარიერა, ბიზნესი, ფინანსები თქვენთან მიმართებაში. Რაღაცა უნდა შეიცვალოს. Რაღაცა უნდა შეცვალოთ თქვენს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში, თქვენს საქმიანობაში, სასურველია უფრო სწორად, რა ველსაც გადიხართ, რა პალას აზედაც იმყოფებით, აქ უკვე ამოიწურა ის წარმატებული ენერგიები, შეიძლება ითქვას გაიხარჯა და აუცილებელია რაღაცა ცვლილებების შეტანა. Ვნახოთ აბა ცვლილებები, ცვლილებებს როგორ ხედავ სამომავლო ცვლილებებს. Კარიერა, ფინანსებთან დაკავშირებით. Კი ბატონო, აი აქ გამოჩნდა წარსულის წარმატებები, რომელიც თქვენ ქონდათ, ეს გადავიდა წარსულში და ჩვენ გვაინტერესებს მომავალი. Მომავალი, რაც შეეხება კარიერა, ფინანსები, ბიზნეს, თქვენ ხართ ძიების პროცესში, ახალ გზებს ეძებთ, ახალ ხერხებს ეძებთ, ახალ კრეატიულ იდეას ეძებთ, რომ რა გააკეთოთ, როგორ მოიქცეთ, როგორ განაახლოთ ეს სიტუაცია, როგორ უშველოთ თუნდაც თქვენს ბიზნესს, მოკლედ რაღაცა მცდელობაში ხართ. Ვნახოთ აბა პერსპექტივა, წარმატების დაბრუნების პერსპექტივა, შევხედოთ. წარმატების დაბრუნების პერსპექტივა. Თქვენ ქალბატონი ბრძანდებით, თუ თქვენ ქალბატონი ბრძანდებით, მაშინ სამყარო მოგიწოდებთ უფრო მეტი აქტივობისაკენ და რომ თამამად იმოქმედოთ. თქვენ იცით უკვე ეს სიტუაცია, აქ ჩანს ძალა, ნახეთ, აქ ჩანს ძალა. თუ თქვენ ქალბატონი იმყოფებით, ხოლო თუ მამაკაცი ბრძანდებით, მაშინ თქვენ დაგეხმარებათ ქალბატონი, ქალბატონის დახმარებით, ქალბატონის თანადგომით. Თქვენ მოახერხებთ აი ამ თქვენი ბიზნესის ფეხზე წამოყენებას. Ანდა შეიძლება ასეთი რამეც იყოს, რომ თქვენ დაუკავშირებთ თქვენს ბეთს ქალბატონს, დაოჯახდებით, დაქორწინდებით, ჯვარს დაიწერთ და აი ეს ოჯახური, აი ეს თქვენი იდილია თუ ოჯახური ბედნიერება დაგეხმარებათ, ნუ ახალი საქმის წამოწყებაში, ნუ როგორც სამოტივაციოდ, აი ესე რაღაცა წამახალისებელი, ესეც შეიძლება. Ხოლო კიდევ ვიმეორებ, თუ თქვენ ქალბატონი ხართ, ეს ხართ თქვენ. თქვენ მთლიანად აკონტროლებთ სიტუაციას. საუბრობ კარიერა, ფინანსებზე და ბიზნესზე. Და ვნახოთ, მოკლედ შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს კარიერა, ფინანსებს და ბიზნესს მომავალში. Ну, ახლო მომავალზეა საუბარი. Წყალქვეშა დინებები, წყალქვეშა დინება ამოვიდა აქ, ეს იყო უკვე. Ეს იყო, ესე იგი, დათრგუნულობა, ემოციური დათრგუნულობა, რომელიც არ გამოგადგებათ ეს ემოციები და აგრეთვე გამოწვევა. გამოწვევა არის ასეთი: სამომავლოდ, აუცილებლად თქვენ გელოდებათ ჯვრის წერა, დაოჯახება. ნახეთ, საკურთხეველი ამოვიდა. Საკურთხეველი ამოვიდა კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში, ფინანსების სფეროშიც, როცა საუბრობდი. Ანუ ამ საქმის პარალელურად მე საუბარი მაქვს თქვენ საქმიანობაზე, როცა თქვენ ცდილობთ, რომ აამუშავოთ კიდევ უფრო მეტად, გაორმაგებულად თქვენი საქმიანობა, ამის პარალელურად ხდება თქვენი დაოჯახება. დაოჯახება, რაც წაგადგებათ, რაც გაგაძლიერებთ. ძალიან კარგი, ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. Შემდეგ, ჯანმრთელობის თემა. Ჯანმრთელობის თემა, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. ჯანმრთელობის პრობლემა. Ახლა ნახეთ აქ ასეთი სიტუაცია. ჯანმრთელობის პრობლემა მართლაც გამოჩნდა. Ახლა მე რასაც ვსაუბრობ, ეს არ არის აუცილებელი, რომ ერთ ადამიანზე რეზონირდეს ეს დაოჯახება, ფინანსები, ჯანმრთელობა და ასე შემდეგ. შეიძლება ვიღაცაზე ერთი საკითხი რეზონირდეს, ვიღაცაზე მეორე და ასე შემდეგ. Ახლა ჯანმრთელობაზე. Ჯანმრთელობის თემა მართლაც ჩანს აქ პრობლემური, აქ არის რაღაც მკურნალობა, მკურნალობა ჩასატარებელი და აბა ნახოთ სამართლიანობის არკანი,
razgveuneba, ratom dajda ak samartlianobis arkani. Savaraudot, tkven chorebashi, gakvt ekhla karmuli situatsia, rotsa ragats იცით რა, ავან მოდით ასე ვთქვათ, ავან ყოფობა არის ყველაზე კარგი გამწმენდი ჩვენი ბიოველის კარმულ დონეზე. აი ეს უნდა ვიცოდეთ. ავადმყოფობა წმინდავს მთლიანად ბიოველს და სავარაუდოდ აი ახლა თქვენ გადიხართ ისეთ პერიოდს, როცა მოხდა აი ეს ავადმყოფობა, რომელმაც უნდა გაწმინდოს თქვენი ბიოველი კარმული დაბინძურებისაგან. Gadis tkvengan es ragatsa problema. Ki batono kurnalobis protsesi da ainakhet kurnalobis protsesi. Tsarmatebulat chaivlis qvelaperi da me khom gitkharit zegan rom tan jamtelobasdan ertat ganvikhilavtko tkvens kalbatonebs. Calbatonul მისამართით ვამბობ, ვისაც უნდა დაფეხმძიმება და შვილი სკოლა. Აი აქ ჩანს, ნახეთ ფეხმძიმობა. Შეხედეთ. Აი. ფეხმძიმე ქალი დგას. Ანუ აქ იმის თქმა შემიძლია, რომ ვისაც აქვს პრობლემა აი ამ რეპროდუქტიული სისტემის მიმართულებით, მას მოუწევს აუცილებლად რაღაც მკურნალობის ჩატარება. Რომელიც შემდეგ დაგვირგვინდება ფეხმძიმობით და შვილის ყოლით. Აი ესე. Და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი, სამომავლო ჩანაფიქრი, როგორ ხედავს აბა თქვენს ჩანაფიქრს, პროგნოზ, პერსპექტივას, კიდათ გაჩვენოთ რა ხდება. Აი ნახეთ თქვენი ჩანაფიქრი. Როგორც იმპერატრიცა ისე ამოდიხართ, პერსპექტივა გეძლევათ, ისეთი პერსპექტივა, რომელიც ну ადამიანს ხორებაში ერთხელ ორჯერ რომ მიეცემა შანსი რაღაცა პერსპექტივა რომ გამოიყენოს აი ეს შანსი და თქვენ გეძლევათ სამომავლოდ აი რაღაც ახლო მომავალში აი ეს პერსპექტივა გამარჯვება თქვენ უნდა გამოიყენოთ აი ეს პერსპექტივა ნახეთ და აღწევთ გამარჯვებას ეხლა ვნახოთ რამდენად ახლოს არის აი ეს ბავშვის სკოლის პერსპექტივა და შემდეგ აი ეს გამარჯვების პერსპექტივა თქვენს ჩანაფიქრში. Ნახოთ აბა. ბავშვის სკოლის პერსპექტივა ნახოთ. ბავშვის სკოლის პერსპექტივა შევხედოთ აბა. Ბავშვის სკოლის პერსპექტივა, ვისაც უნდა ბავშვი. ბიჭი. ბიჭზე ფიქრობთ, ბიჭზე. დიახ. დიახ, ჩემო კარგებობა. სუფთასულის ადამიანი, ნახეთ, სუფთასულის ადამიანი, რომელიც სამყაროს ძალიან უყვარს. ბიჭუკელა. Biji geqolebat akhlo momavalshi da es iqo aise marjnu gadakhrili da modis tkvenken. Rats shekheba iam chanafiks. Iam chanafiks sadats rogots imperatritsa ise amokhvedit, vnakhot aba shevkhedot. Chanafiks rogots imperatritsa ise amokhvedit ak. Da perspektiva, ragats perspektiva romets unda gamoiqenot. Ramdenat shors ari an akhlos tkvengan, nakhot shevkhedot. Alcoșa din ebebi chans ac rom razneirat შვიდობიანი კონფლიქტი. Nu e clar conflictul მშვიდობიანი ალბათ გაგიკვირდებათ რა რაზნიშნავს ეს კონფლიქტი მშვიდობიანი, მაგრამ ეს ისეთი კონფლიქტია, რომელიც უფრო კამათი, როცა ორი ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი რაღაცას თავისას ამტკიცებენ. Ხო, ნუ და მშვიდობიანად რომ თავდება. Ნახოთ აბა შევხედოთ. Ხო, თქვენი აი ორჭოფობა რომ როგორ მოვიქცე, ესე მოვიქცე თუ ისე მოვიქცე, უკვე ყველაფერი გაირკვევა სამომავლოდ. Და ხელში იჭერთ თქვენ ტუზის მონეტებს, ნახეთ, მონეტების არგანია ეს. Ეს არის ახალი გზა წარმატებისკენ.
ახალი რაღაც გამონათება, ახალი შანსი, ახალი პერსპექტივა, რომელიც უნდა გამოიყენოთ ძალიან გონივრულად, კიდევ და კიდევ გეუბნებით. ასეთი პერსპექტივები იშვიათად თუ ეძლევა ადამიანს. Სად იყო კიდევ ის? Ai es, es perspectiva, da, eseț, nahet, ai eseț, imperatrița, imperatrița, da, kitev, sadaris, aes, ai eseț, salien, sa interesua, es peximobis argani, tkven, tkven, da, tkveni meori nahevari. Nu, შეგვიძლია ძირითადად აი ამ სამარგანშია უკვე ეს ყველაფერი, ისედაც პერსპექტივა ბედნიერების მოსვლის და ბედნიერების გამოყენების გონივრულად, აი ეს ტულზების მონეტები უდრის ყველაფერს. Ძალიან წარმატებული არკანი და იმპერატრიცა. Ნახეთ, თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. Აი ეს პერსპექტივა უნდა გამოიყენოთ. Აი ესე. Când se gândește la testa scrinută, se inahotă cu programa. Vom să mă vlot imușaos, ai am programa. Gargit, cam o hotet cu ni matlire, ba video cu ni mutat capet, titeul cu ni like, italian mișnovania. Cem twist, cu twist. Tkven twis gansakutrebit, rotsa aset informatsia modis, tkven unda gamokhatot autsileblat madlieriba, autsilebelia es tarostvis, rom upro zustad imushaos da ar mogvatuos. Da ratkma unda tkveni titeuli laiki autsilebelia chemtvisats, rogorc samotivatsiot, rom kondes khalisi da shemarteba qovel dghiurat, a ese tkven twis gavshalo svadasva temaze, svadasva sakitkhebze da ro და მოგაწოდოთ ინფორმაცია. Და რა თქმა უნდა, ტაროს არხისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარსის სურელთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკე და მიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. Დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით შემკითხველი და უშუალოდ პირადად თქვენ თვითონ შეკითხებით ტაროს, რაზე და ზგნებავთ რომ გაიგოთ ინფორმაცია. Წასვლაზე, დარჩენაზე, გასვლაზე, ურთიერთობაში დარჩენაზე თუ გასვლაზე, საზღვარგარეთ წასვლაზე და ასე შემდეგ, სამსახურის შეცვლაზე. Da, ai nebismeri șegitua, nebismeri șegitua. Asta e tot ce mă gargebo, mi-da ghisurot, jamteluba, bedinireba, gargat opna, da, hutișețevne conodet, mama vol șegoi dramte.